სულისაწმინდისა და ჩვენთან არ ზმერთ. უფალმა დაგლოცოთ ქრისტეს მიერ საყვარელნო, კიდევ ერთხელ მინდა მოგვილოცოთ გრიგოლ ხანძთელობა, უდაბნოს კლარჯეთის უდაბნოთა არქიმანდრიტი აღმშენებელი, წმინდა ღირსი მამა გრიგოლ ხანძთელი. მე არ მოყვები საოცარია მისი მოღვაწეობა და საოცარია მისი პიროვნება, ზოგადად საოცარია ის, რომ რაც გუშინ მეუფე ბრძანა, მიატოვა ეს ყოველივე დიდებული ოჯახიდან იყო და აიშურა მონასტრებს და აღაშენა მონასტრები. ჯერ მარტო უბისაში რო შეხვალ იქ საოცარია თვითონ ის უბისის მონასტერი. ეცით რა მინდა გითხრათ, რომ აი მე საუბრობ და უშო თქვენს გესმით, ანუ ადამიანები საუბრობ და მოგწონს ჩვენ სხვისი ნაშრომი, მოგწონს სხვისი, ესე ვთქვათ, ნაღვაწი, მაგრამ ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ, აი დღევანდელი, ესე ვთქვათ, ქრისტიანები, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა უფრო თითქოს იონი ფორმებით მოვიდა ჩვენამდე ბევრი რაღაცა და ანუ ვაწყლის შესაბამისად ნაკლები გვაქვს ალბათ. გილოცავთ ყველას მრავალს და ეს წარით შეგვეციოს ყველას. მინდა ყველა ადამიანს მადლობა გადავუხადო მარტო იმიტომ რომ ეს იყო ფინანსური თუ ეს იყო ფიზიკურად გვერდში დგომისთვის, ანუ ტაძრის დღესასწაულის მომზადებისთვის. არ ვიცი ვინ როგორ უყვეს, მაგრამ კოლოსალურ ენერგიას ითხოვს. ერთი კვირა მე იმდენად აი მე მგონი მეტყობა კიდე ძალიან გადავიღალ, მაგრამ მადლობა უფალს ჩვენთან მოგზანებული იყო ახალქალაქის გომონდოს კარის მიტროპოლიტე ნიკოლოზი. საზეიმო წირვა ჩატარდა, საოცარი მე ვიტყოდი და შეგვეციოს ყველას, მადლობა ყველას, მადლობა მათაც ვინც არ მოსულა მიუხედავად იმისა, რომ იცოდნენ რომ ხანძთელობა იყო, მათაც მადლობა ვინც ამ ტაძრის მრევლი იყო და არის, მაგრამ მაინც არ მოვიდა, ყველას მადლობა. მე არ ვარ გამჟელი არავისი, არც ვინმეს ესე ვთქვათ დამტუხსავი, მაგრამ ქრისტიანობაში გუშინ მეუფე თქვა თვითონ ალბათ, რასაც მე სულ ვამბობდი ყოველთვის და მეუფემაც ბეჭედი დაასვა. არ შეიძლება ნეიტრალური კონდეს. ან უნდა იყოს ხურვალი ქრისტიანი, ან მაშინ საერთოდ ქრისტიანი ვერ იქნება. მოგდეთ, საყდურს არავის ვერ მადლობას ვეუბნები ყველას. იმსახურებს თუ არ იმსახურებს, ყველა ძალიან დიდი მადლობა. მთელი ერთი კვირა მზადებისთვის და ასე შემდეგ. თქვენს მადლობა. მე მინდა მადლობა. მე დიდი გაკვეთილი მივიღე სამაგიეროდ გუშინ ამ ყველაფრიდან და ეს საკითხება სახარება, რომელიც აკითხული იყო, ეს იყო ლუკას სახარება, ნაინელი ქვრივის ჭაბუკის გაცოცხლება, რომელიც მოკვდა, გარდაიცვალა. დიდ დრო რო წაკეთოთ მე თან სახარებას თვითონ წაკითხოს მოუყვები თან შინაარს და თან ესე ვთქვათ გამოვათარგმნებ ამას. მაცხოვარი შედის ქალაქ ნაინში და კარიბჭესთან დაინახოს რომ მოასვენებენ ახალგაზრდა ჭაბუკს, რომელიც გარდაიცვალა და მას მოყვებოდა დედა და სახარება გვეუბნება იყო ქვრივი. თუ იქიდან გამოვალთ რომ როგორ შეიძლება ვიმჯეროთ ანუ ამ ჭაბუკისა და მისი დედის პიროვნებაზე, მამები ამბობენ რომ საკმაოდ ახალგაზრდა დაკვირდა ეს ქალბატონი, იმიტომ რომ ეს ჭაბუკი ხმაწვილი ბიჭია, პატარა ბიჭია, ანუ შესაბამისად მეორე ვერანაირად ვერ ეყოლებოდათ, იმიტომ რომ მარტო ხოლოჩობილი ძე იყო მისი. ამიტომ არის რომ ეს ჭაბუკი მისთვის იყო ყველაფერი, ჯერ ქმარი დაკარგა, მერე შვილი დაკარგა და შეეწყალებაო მაცხოვარს, შეეცოდება ეს ქალბატონი ქვრივი და გააჩერეს პროცესიას, ვინც მიასვენებს ამ გარდაცვლილის ხედარს და ხელს შეახებს ამ ჭაბუკს და გაჩერდებიან ეს ცხედარი სასხედრეზე რომ იყო და ეუბნება მაცხოვარი ჭაბუკს, შენ გეტყვი, ჭაბუკო აღდეგე. და ეს ბიჭი გაცოცხლდება. ეხლა ჩვენ ვისმენთ ამ სახარებას, მაგრამ მე ხშირად მithქვამს, ამას უნდა თავის სიღრმეები. საიდანვე კი არ მოვა, თვითონ სახარებაში წერია. ჭაბუკი დაიწყებს საუბარს.
ანუ იცნობს იმ ადამიანებს, ხო? ეს ერთი მინდა რომ დაიმახსოვროთ. მეორე და მისცემს თავის დედას ამ ჭაბუკს. შესაბამისად, ანუ ხვდებით ალბათ ხო, რომ იმ ჭაბუკში უცხო რამე სული არ შესულა, ანუ ახალი სული, დაუბრუნდა თავისი სული, უფალმა, ანუ მას დაუბრუნდა თავისი სული. დედა ეკლესია ვასწავლის ჩვენ, რომ უნდა გვიხაროდეს მართლმადიდებლო ქრისტიანები. რამე თუ ეს სახარება პირდაპირ პასუხს ხვცევს ჩვენ იმ კითხვებზე, რომელიც შეიძლება ადამიანში გროვდებოდეს, რომ სად მიდის სული გარდაცვალების შემდეგ. აი ბევრმა ადამიანმა იცის, რომ აი მე მოვკვდები და მერევს მორჩა არაფერი აღარ იქნება. ამას ამბობს ურწმუნო ადამიანი. მე ვერ ვიტყოდი, რომ ნაკლებად მორწმუნეც კი, ან ურწმუნო ადამიანი, როგორ შეიძლება სული, რომელიც ღმერთმა უკვდავი სული უბოძა ადამიანს, ეს სული სადმე ქრებოდეს და აბსოლუტურად ანუ ამას ვერ ხვდებოდა, რომ საიდანაც რამე არ მოსულა, იქ ვერ წავიდა, საიდანაც მოვიდა, მას თავისი ადგილსამყოფელი იქნება. რამე თუ თითოეული ადამიანი დაჯილდოებული უკვდავი სული რას ნიშნავს? რომ ჩვენ ვართ მსგავსება და ხატება ღვთისა და რომ ჩვენ გვაქვს სული უკვდავი, რომელიც ისევ დაბრუნდება მამაზეც ერთა, საიდანაც ჩვენ მოგცა, მოგვავლინა და ესე აი როგორ არის ნათქვამი ფსალმუნებშიც, რომ საუკუნების მიღმა გიცნობდი შენ, თუნდაც სახარებაში, როცა მაცხოვარი ოგნება, რომ ლეღვის ქვეშ იწექიო, ან გეძინაო, ანუ ყველაფერი ხო ღვთი ვიწყება. არ შეიძლება, ანუ ვინმე მიფიქროს, რომ სული დღეს მაქვს, ვარ ცოცხალი, როდემდე ვიცოცხლებ და მერე ყველაფერი ქრება და იპარება. წაგავთ, ეს არის იმ ადამიანების ნარატივი, რომლებიც თვითონაც ასე გონიათ, რომლებსაც თვითონაც ასე გონიათ და ამას ქადაგებენ, რომ ანუ გარდაცვალების შემდეგ, ანუ თქვა სიკვდილის შემდეგ, არაფერი აღარ არის. ამიტომ ჩვენ სხვადასხვა სახარებებიდან ვიცით მაგალითად ესეთი რამ, როცა მაცხოვარს გაუცოცხლებია ადამიანი, უთქვამს, აი თუნდაც იაიროსის ქალიშვილი, მიეცით მაგას ჭამადი. მე ბევრჯერ მითხოვს, რა თუნდა ჭამა? გარდაცვლილი ადამიანი, რომელიც გაცოცხლა, იმას ჭამა რა თუნდა, ხო? და ამით მაცხოვარი ნახეთ რასაკეთებს, გვაჩვენებს ჩვენ, რომ არანაირი ზმანება, არანაირი რაღაცა მოლანდება, რაღაცას არ არის ეს. რამე თუ თვითონ მაცხოვარი ბრძანებს, სულს არ ჭამა შეუძლია და არც სმა. ამიტომ ეს ილუზიების გარო გაეთავისუფლებინ ადამიანები, ამიტომ ამას რასაც აკეთებს პრაქტიკაში, ხო, სიტყვითაც ხო აღასრულებს და პრაქტიკაში გამოწმებს, რომ სული ვერ ჭამს და ვერ სვავს, რასაც თუნდაც ის მკვეთრით ამდგომილი ჭაბუკი, თუნდაც ახლა დედას რომ ისცა და სხვა დანარჩენი კიდე. რამდენი ესეთი მაგალითია სახარებაში. სხვა სული რომ ყოფილიყო, აი დაუშვათ მამები ასე განმარტავენ, მაშინ ის დედასთან არ გაჩერდებოდა, ანუ ვერაფერ გაჩერდებოდა უცხოსთან, ხო? ბოლო-ბოლო ეკითხავდა, რომ შენ ვიხარ? მაგრამ ის დედას ეხუტება, იმიტომ რომ დედაა, იცნო რა, ანუ მასში არაფერი ახალი არ შესულა. ძველი დაბრუნდა ისე. ამიტომ ნახეთ, წმინდა ნიკოლოზ სერბი ასეთ რამეს ზადრო ქრისტიანობა ნუ გეშინიათო. ჩვენ უკვე მოგებული ომში ჩავერთვით, ანუ კაცობრიობის, ანუ ბოროტსა და კეთილს შორის. მოგებული რამე თუ თვითონ ქრისტემ გამოგვისყიდა ჩვენ თავისი წმინდა სისხლით და ხორცით. თვითონ ქრისტემ დათხია ეს წმინდა სისხლიათა ადამიანი გამოეცნა მარადეული, ესე ვთქვათ, სატანჯველისგან. და მისცა ცხოვრების, საუკუნო ცხოვრების აზრი და ნება მოგცა ჩვენ რომ შევიდეთ აი ამ ქორწილში. ამიტომ არის რომ ჩვენ უნდა აუცილებლად გვაქვს ესე არ ხდება, მე ხშირად მითქოს შეიძლება ბევრს ლაპარაკობ, მაგრამ მოვედით, მოვალეობა მოვიხადეთ, აღსარება ჩავაბართ, ვეზერ წავედით. სად არის შენი ქრისტიანული საფუძვლები, სად არის შენი მოვალეობები, სად არის შენი ქრისტიანული ეთიკა? დავხედი, დავკარგე და არა, რაც არ ქონია, როგორ შეიძლება დაკარგო წევანს ვახსენ. არ გვაქვს, თავს არ ვიწუხეთ, აი თუნდაც გადახვევას გავუკეთეთ, გუშინდელი დღე. თქვენ ხვდებით შემოძვირფასებო? ტაძარში მობრძანდა მიტროპოლიტი წმინდა სინოდის. მეფე ნიკოლოზი. იმის მაგრამ და გასაგებია ხალხი მუშაობდა, მაგრამ დავხვედრობდით და მე ყველა წასულიყვნენ, ანუ მეუფე მობრძანდა და
თვითონ აქ ვინც იდგა მრევლი და ეზიარე ხა ხო ვარ დავიწყებდი იქ ახლა საქმეების გარჩევას ისინიც კი მეუფის მერე მოვიდნენ ანუ ნახევარსაათი დაგვიანებით მე ვინც მოვიდა კიდე ანუ როდისღა უნდა გავიზარდოთ როდისღა უნდა როგორც მაცხოვარმა ბრძანა როდის უნდა ვიდოთ თავს როდის უნდა გამოერკვეთ რომ ქრისტიანები ვარ ჩვენ როდის უნდა მივხვდეთ რომ ის რაც მოგვეცა ესე ნუ დაგავიწყებთ ვისაც მეტი მიეცა მეტი მოეთხოვება ამიტომ არის რომ ესე არ არის დღეს თქვი რომ დღევანდელი სახარება პირდაპირ ეხმიანება იმას რომ ჩვენ როცა გარდავიცვლებით ხალხო რა მსხვერპლი მიგვაქვს ანუ უფლამდე რა უნდა მივიტანოთ სამსხვერპლოზე უბრალოდ მითხარით ეს რომ გამოცდა არ არის რაღაცა კითხვას არ ვსვავ რაღაცა უბრალოდ მითხარით ვიღაცას რომ შეიძლება თავის აზრი ჰქონდეს რა მიმაქვს ჩემი გარდაცვალების მომენტიდან მაცხოვრის სამსხვერპლომდე საუბრობდე თვითონ რაც გაიღო იმისი ნახევარი კი არა და იოტისოტენა მიმაკი არ მიმაქვს ეს იყოს მუდმივად ჩვენში და საკუთარ თავს დაუსვათ კითხვა რომ რას წავიღებთ აქედან რა გვექნება რით უნდა ვიმართოთ ჩვენ მაცხოვართან თავი თვითონ რომ ავიდა ჯვარზე უცოდველი მოვიდა კაცობრიობის გამოსახსნელა და შენი ჩემი და ყველა სოდები იტვირთა რას ვამბობთ რას ვეუბნებით მუშაობდი და ვერ მოვედი იქ უნდა წავსულიყავი დავუშვათ ეს არავის დასაქმნელად არ არის უცხოეთში და იქ უნდა ყოფილიყავი კარგი წახვედი უცხოეთში დადიოდი ეკლესიაში აკეთებდი რამეს მსხვერპლი გაიღებ თვისთვის მსხვერპლს ვიზახი რომ შენ უნდა ეზიარე ლოცულობდი აი ეს არაფერია და ნახეთ მე ხშირად რომ ვამბობ ვინმეს არ ეგონოს ამის მეტი სიტყვების მარაგი არ მაქვს თხოვნა ხო ვიცით კარგად რომ მინდა ჭირდება უფალო შენიცი ჩემი გაჭირება და შემდეგ მადლიერება სად არის რით ვიხდით მადლობას ამიტომ არის რომ ეს მე წავგებით ღვთის წინაშე ვერ ვიტყვით არ ვიცოდი და ვერ ვასრულებდი ვიდრე ადამიანი ხორცშია პირდაპირ ჩვენ გვევალება ვალდებულები ვარ ჩვენ რომ აღვასრულოთ რჯული იგი ქრისტესი როგორც პავლე მოციქული ბრძანებს და ბოლოს უნდა გვიხაროდეს რომ თვითონული ჩვენთაგანი რომ გარდავიცვლებით თუ ჩვენი ცხოვრების წესი ჩვენი ქრისტიანული მორალი ჩვენი ამსარებლობა წარმოგვაჩენს ჩვენ ცოტა წინ და წინა პლანზე დაგვაყენებს მაშინ ნეტარი ეს ადამიანი რამე თუ გახდება ცათასასწრებლის ღირსი და აი მაშინ როცა მაცხოვარი ეტყვის რომ მოდი ჩემთან ღვთისმკურთხეულო და მარჯვენა მხარე დაიკავეთ არ ამაზე მეტი დიდი ჯოჯოხეთი არ იარსებებს იმ მარცხენა მხარესთვის რომ შეიძლება შენ მოხდე მშობელი იქით და შენი შვილი მოხდეს იქით ხვდებით რაზე ვსაუბრობ დღევანდელ თუნდაც ჩვენ აღზრდილ შვილებზე ეს არ არის ვიღაცა შეიძლება ეწყა არ არის საწყენი პირიქით უნდა უფრო მეტად სიღრმისეულად ვიფიქროთ რომ ყველაზე დიდი ჯოჯოხეთი მშობლისთვის არის რომ თუ თვითონ მოხდება სასუფეველში და თავის შვილი ვერ მოხდება იქ ესმით ამიტომ როგორც მეუფე ბრძანა მეტი ჩვენ შვილებს მეტი ვასწავლოთ ქრისტეზე ვიდრე სხვა ასე ის დანარჩენს ისწავლენ რაც უფრო მეტად გაიზრდებიან ნუ ნერვიულობ ძალიან ადვილად ითვისებენ ჩვენი შვილები ცუდს კარგი მივცეთ კარგი ვასწავლოთ რაღაცა 50-50 ხომ მაინც დარჩება მათში და მაინც ვეცადოთ ცოტა მეტი სიკეთე დარჩეს და როცა ვსაუბრობ ჩვენ რომ ღვთის წინაშე წარდგომილები როცა გვეტყვის მაცხოვარი რომ მოდი ჩემთან და იყავით ღვთისმკურთხეულო ამ ღვთისმკურთხეულში თქვენ წარმოიდგინეთ ძალიან ბევრი შეიძლება უცნობი სახეები დავლანდოთ ყველა ნაცნობები მაგრამ ვიდრე ამას მოვისმენ ჩვენ მანამდე არის საყოველთაო განკითხვა ეს უნდა გავიწყდეთ ახალი აღთქმა ეს არის არა ის წიგნი რომელიც თაროზე უნდა ინახებოდეს არამედ რომელიც სამაგიდოდ ყოველდღე უნდა იკითხებოდეს რატომ იცით ეს არის ჩვენი ცხოვრების წესი როგორ უნდა ცხოვრობდეს მართალი ქრისტიანი მართლმადიდებელი ადამიანი და დაუბრუნდები მე იმ ჭაბუკს თორე შორს წავა რომ ის მივიდა დედას ჩაეხუტა მან იცნო დედა შესაბამისად უცხოსული მასში არ ყოფილა დაუბრუნდა ის უფალმა დაუბრუნდა ის რაც მანამდე მასში ამიტომ მე ამით დავასრულე რომ გვიხაროდეს ჩვენ რამე თუ სული სადმე კი არ იკარგება როგორც მავანი ამტკიცებენ არამედ ის უბრუნდება საწყის პოზიციას ღვთისგან მოგვეცა და ისე ღმერთს უბრუნდება ის სული და ღმერთმა ქნაცო ამ შემთხვევაში მართალი სული ერქვას ასეთ სულს და
სხეული კიდე მიდის მიწად აღებულნი ვართ და მიწად ვიქცევი. ისე თუ დავყვი